ძალიან ბევრი ადამიანის ძალიან დიდი რესურსი, ემოციური, დროის რესურსი და ასე შემდეგ ჩაიდო უკვე ამ 4 თვის განმავლობაში მანამდეც და ამ ადამიანებს აქვთ რწმენა და თავი გადადებული იმისთვის, რომ ბოლომდე ჩაყვნენ ამ ბრძოლას რა და აი ესეთი თავგანწირვა არასდროს უშედეგოდ არ ქრება. წარმოუდგენელია, სამყაროს კანონებს ეწინააღმდეგება ამ ბრძოლის უშედეგოდ დასრულება. ევროპის ნაწილად ყოფნა ნიშნავს შესაძლებლობების მაქსიმალურ გამოყენებას, ჩვენ ადამიანების შესაძლებლობების მაქსიმალურ გამოყენებას და მაქსიმალურ სარგებელის მიღებას აქედან. ევროპა და ევროპული ღირებულებები ჩემთვის არის თანაბარი შესაძლებლობები ყველა ადამიანისთვის და ღირსეული ადგილი ყველანაირი შესაძლებლობის და მოცემულობის მქონე ადამიანისათვის რა. როდესაც აღარ გიწევს იმაზე ფიქრი და იმაზე იმ სტრესით ცხოვრება, რომ თუ შენ ვიღაცა ახლობელი არ გყავს რაღაცა სფეროში, სადაც გინდა რომ იმუშაო, ვერ დაიწყებ მუშაობას. გათავისუფლება იმ შიშებისგან, რომ ყოველდღიურად როგორ გამოიკვებო თავი მაგალითად. აი საბაზისო საჭიროებების აბსოლუტური დაკმაყოფილება, ასე ვთქვათ, და შენი საკუთარი თავით ტკბობაც, შენ საკუთარ საქმიანობაში ისე ჩაბმა, რომ ამით მიიღო სიამოვნება და ყოველდღიური ეს რუტინა არ გჭამდეს და ყოველდღიური საჭიროებები არ ჭამდეს შენ ცხოვრებას და შენ სიამოვნებებს. აი ამის შესაძლებლობა არის ევროპა ჩემთვის.